ჩვენ ვიწყებთ ჩვენი ტრადიციული რუბრიკით დღევანდელ ჩვენს 4 შაბათს და თუ კი საუბრობთ ხოლმე წონაზე, თუ კი საუბრობთ კვებაზე, ყოველთვის რაღაცნაირად ვიწრო ჭრილში წარმოვიდგენთ ხოლმე ამ საკითხს და ყოველთვის მიდის ჩვენი ტვინი იმ მიმართულებით თუ რა გვასუქებს და რა არა. როდესაც საუბრობთ ნუტრიციასა და კვებაზე, არა? ასეა და თან ბოლო პერიოდის განმავლობაში ხო ვისწავლეთ, რომ დიეტა მხოლოდ ეს არ არის, ტანსაცმლის ჩატევა არ არის. ჩვენ ნელ-ნელა 4 შაბათობით კეთი ასათენი გვამეცადებთ, რომ ეს არ არის მხოლოდ ჯანსაღი კვება, ჯანსაღი ჩვევები ნუტრიციის და დღეს ვისაუბრებთ და შევეცდებით, რომ გავარკვიოთ თუ რა კავშირი არის ნუტრიციასა და კოგნიტურ პროცესებს შორის, რა კავშირია ტვინსა და ნერვულ სისტემას შორის და კვებას შორის და ახდენს თუ არა ეს ორი ერთმანეთზე გავლენას როგორც აღმოჩნდა, საკმაოდ დიდი კავშირია და საერთოდ აი ეს ურთიერთკავშირი ჩვენი კვების, ჩვენი ცხოვრების წესის, ხო, ყოველდღიურ რეჟიმში კიდევ უფრო მნიშვნელოვნად ახდენს და ესე ვთქვათ, მისი ფესვები გაცილებით უფრო ღრმად მიდის, ვიდრე ჩვენ ეს მართლაც წარმოგვიდგენია ხოლმე და ხშირად ვზომავთ ამ ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ იმითი, თუ რა ზომის შარვალი ჩაგვეტევა და ზღვის სეზონისთვის როგორ ფორმაში ვიქნებით, მაგრამ ესე რომ არ არის? აი ისინი რო ხელებს შლიდი, ზუსტად ამ მომენტში შენს ფონზე გამოჩნდა არაჩვეულებრივი გრაფიკა საკვები ტვინისთვის, ასე ქვია და ტვინი შეივსო სხვადასხვა ბოსტნეულით, ხილით და ყველაფრით, რაც ტვინს კვებავს და მართლაც ჩვენ ხშირად გვისაუბრია გულსისხლძარღვთა პრობლემებზე, სხვა ტიპის გართულებებზე, რაც შეიძლება არასწორი ცხოვრების წესი ჰქონდეს, მაგრამ ამჯერად სწორედ ტვინზე გავამახვილებთ ყურადღებას, ვისთან თუ არა ქეთი ასათიანთან ერთად. ტვინსაც ჭირდება, ესე იგი რაღაცა ხარისხიანი საწლავი ერთგვარი? ხარისხიანი და უხარისხო საწვავის საკითხით დავაყენოთ დღეს კი. ქეთი შემოგვიერთდი სტუდიაში, გელოდებით როგორც ქეთი ამდენ მარჩიელობას ვჯობს რომ შენ დაგეკითხო. მოგესალმებით. გამარჯობა ქეთი, მოგესალმებით. გამარჯობა. დაბრძანდით ჩვენთან. ქეთი, ახლა საუბრობდით რომ ტვინი ეს არის ერთ-ერთი უნიშნულოვანესი ორგანო, რომელსაც რეალურად ყველაზე მეტი დატვირთვა ჭირდება და დატენვა, ასე ვთქვათ, და ენერგიის მიღება. და ეს რო განვავრცოთ დღეს და დავივიწყოთ სხვა გვერდითი მოვლენები. იცით, აბსოლუტურად გეთანხმებით, ტვინი არაერთჯერ გვისაუბრია რა სხვადასხვა საკითხებზე. ყოველთვის ვამახვილებთ ყურადღებას იმასთან დაკავშირებით, რომ სწორად შედგენილ კვების რეჟიმს, სწორად შერჩეულ საკვებ რაციონს, იმ ნუტრიენტებს, რომელსაც აქვს ესოდენ დიდი მნიშვნელობა თითეული ჩვენგანის ჯანმრთელობის მდგომარეობისთვის, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ორგანოსთან კავშირში ეს წარმართველია და ტვინი ბუნებრივია, რომ გამონაკლისს არ წარმოადგენს. ტვინი საკმაოდ ისეთი გონიერი და ისეთი საოცარი ორგანო გვაქვს. ტვინი გონიერია? მე ვფიქრობ, რომ ზედმეტად უნდა იყოს, აბარა. აქედან გამომდინარე, ისეთი გონიერი ორგანოა, რომ ასე განსაჯეთ, მიღებული ენერგიის არც მეტი არც ნაკლები 20% საჭიროა იმისთვის, რომ მან სრულფასოვნად გამართულად იმუშაოს. როცა ვსაუბრობთ მიღებულ ენერგიაზე, ბუნებრივია, რომ აქ საუბარია ხარისხიან, ჯანსაღ ენერგიაზე. საიდან უნდა მიიღოს ადამიანის ორგანიზმა ეს ენერგია? ჩვენ არაერთჯერ გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით, რომ მოდით განვიხილოთ ჩვენი ორგანიზმი, როგორც ერთი დიდი ფაბრიკა, როგორც ერთი დიდი ქარხანა. ეს ქარხანა გამართულად, სრულფასოვნად იმუშავებს იმ შემთხვევაში, თუ მას დღის განმავლობაში დოზირებულად, ხშირ-ხშირად, მცირე ულუფებით მივაწოდებთ საკმაოდ ისეთი მაღალხარისხიან საწვავს. საწვავი ჩვენ შემთხვევაში არის, რა თქმა უნდა, საკვები. რაც უფრო მდარე ხარისხის იქნება საკვები, რაც უფრო გაჯერებული იქნება არასასურველი ცხიმებით, ტრანსცხიმებით, ნახშირწყლებით, ჩვენი ტვინის გონიერება უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება და შესაბამისად შეიძლება ბევრი სხვა შეუქცევადი ცვლილებაც გამოიწვიოს. ამიტომ ტვინი რატომ არის გონიერი? იმიტომ რომ ის საზრდოობს, მოდით ასე ვთქვათ, როგორი ნაზავით, როგორი კოქტეილით. ის მუშაობს გამართულად და სრულფასოვნად მხოლოდ მაშინ, თუ კი ჩვენ მას მივაწვდით ჯანსაღი ცხიმებით, ანტიოქსიდანტებით, ვიტამინებითა და მინერალებით მდიდარ საკვებს. ისიც ჩვენს მოლოდინს, რა თქმა უნდა, გაამართლებს და უკვე დაიწყებს ისეთ გონიერ, საკმაოდ ისეთ კარგ და გამართულ სრულფასოვან მუშაობას. რა შეიძლება იყოს ქეთი აი ეს საკვები, უფრო კონკრეტული ჩამონათვალი თუ შეიძლება რომ ჩვენს მაყურებელს მივაწოდოთ? შეგვიძლია რომ მივაწოდოთ, რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში შესაძლოა იყოს თევზი, თევზის ცხიმიანი სახეობა, მოგეხსენებათ რომ მაყურებელიც ნახავს ამ ჩამონათვალს მეტი თევზი არის დახუნძლული, ესეთი სასარგებლო ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავებით. ბავშვებს რო არ უყვართ თევზი, აქ სულ პრობლემებს ვაწყდებით. ვიცით რომ აუცილებელია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კვირაში ერთჯერ სავსებით შესაძლებელია, რომ რაღაცა ფორმით მივაწოდოთ ბავშვებს ეს თევზი, აუცილებელია და კვირაში ერთჯერ მაინც რომ მიირთვან.
ასევე ვიცით რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მწვანე ბოსტნეული და მწვანე ბოსტნეული ყველაფერ სიკეთესთან ერთად შეიცავს ისეთ საოცარ ვიტამინს როგორიც არის K ვიტამინი და K ვიტამინი მოგეხსენებათ რომ მას ასევე დაბერების საწინააღმდეგო ვიტამინსაც უწოდებენ მას აქვს თავისი განსაზღვრელი როლი იგივე ტვინის გამართული მუშაობის თვალსაზრისით იმიტომ რომ ასტიმულირებს ტვინს რომ ესეთ შემეცნებითი ფუნქცია უფრო მეტად კარგად იყოს ესე წარმოდგენილი ისევე როგორც მახსოვრობა და ეს K ვიტამინი არის მძლავრად წარმოდგენილი მწვანე ბოსტნეულში ასე მაგალითად ისპანახში ისევე როგორც ხუჭუჭა კომბოსტოში ანუ ჩამონათვალი გვაქვს საიდანაც შეიძლება ეს მივიღოთ ავოკადო რომელშიც არის ასევე ყველაზე ჯანმრთელი ცხიმი და ასევე ავოკადოში არის ასევე დაბერების საწინააღმდეგო ვიტამინი რომელსაც ეწოდება E ვიტამინი ავოკადოს უნდა დიახ ეს შესაძლოა იყოს ასევე ნუში სხვადასხვა თხილეული ვიცით რომ ნუში და სხვადასხვა თხილეულში არის მიკროელემენტი მაგნიუმი რომელიც ძალიან დიდ როლს ასრულებს იგივე ნერვული სისტემის გამართულ მუშაობას აქ ერთ ხალხურ ასას შემოვიდან რა ასე ამბობენ აი ნუში თხილეული და ნიგოზი და ასე ამბობენ რომ ნიგოზი ძალიან გავს ტვინსო შესახედადო და ამიტომ ზუსტად პირდაპირ ტვინზე არის მიმართულიო და ეს ხალხური თქმულებაა თუ რაღაცა მეცნიერული ნიგოზს რა თქმა უნდა თავისი სიკეთე აქვს და ყოველთვის ხალხურ თქმულებას რაღაც მარცვალი ჭეშმარიტების ნამდვილად აქვს რა თქმა უნდა ასევე შესაძლოა იყოს რძის პროდუქტი ისევე როგორც დაუშვათ იგივე ნუ გავაერთიანებ აქ კვერცხსაც ჩამონათვალში და სხვა შორის ეს შეიძლება იყოს კურკუმაც რომელსაც აქვს საკმაოდ მძლავრად გამოხატული ანტიოქსიდანტური ეფექტი და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ეს არის სწორედ ის ჯანსაღი რაციონალური ესეთი ამ პროდუქტისგან რო შედგეს სწორი დაბალანსებული ჯანსაღი რაციონი ეს იქნება არა მარტო თავის ტვინისთვის მაგრამ მოდით რადგან დღეს აქცენტს ვაკეთებ თავის ტვინზე და ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე რა თქმა უნდა პირველ რიგში ტვინის გამართული მუშაობის აქ მიხსიერებაც შეიძლება ვიგულისხმოთ აი დღეს საკმაოდ აი მაჩქარებული ტემპის გამო და აი ამ ძალიან ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით ბევრი ადამიანი მიხსიერებასაც უჩივის რომელიც შეიძლება იყოს გადაჯაჭული ასე ვთქვათ ხო ჩვენს ტვინთან და ნერვულ სისტემასთან რა თქმა უნდა ხო ასეა და აი კვება ამ მიმართულებითაც ვთქვათ უფრო გამჭრიახს და უფრო აუმჯობესებს ადამიანის მიხსიერებასაც ტვინთან ერთად თუ არ არის ასეთი პირდაპირი კავშირი იცით არსებობს აურაცხელი კვლევები რომელიც ერთის მხრივ ადასტურებს იმას რომ რა თქმა უნდა კვებას და სწორ კვებას აქვს გამსაზღვრელი როლი მახსოვრობის თვალსაზრისითაც თუმცა არსებობს კვლევები რომელიც გვიამბობს რის შესახებ რომ ეს არ არის მაინც ისეთი ვალიდური საკმაოდ დიდ რაოდენობაზე ჩატარებული გამოკვლევის შედეგი იმიტომ ჩვენ ხომ მაინც საუბრობთ მტკიცებულებებზე დაყრდნობით არა ეს უნდა იყოს ეს იგი რანდომიზებული პლაცებო კონტროლირებადი ორმაგი ბრმა კვლევები ჩატარებული განსაზღვრულ რაოდენობაზე სადაც შეიძლება ვიმსჯელოთ ერთმნიშვნელოვნად რომ ეს ასე ანუ მტკიცებულების ხარისხსაც აქვს მნიშვნელობა თუმცა მახსოვრობას რაც შეეხება ეკა აქ ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადეკვატურ დატენიანებას ორგანიზმის წყალს აი ეს მეცოდამ მეთქვა წყალი ტვინისთვის არის წყალი არის გამსაზღვრელი ძალიან ხშირად ეს კონცენტრაციის უნარის დაქვეითება ძალიან ხშირად ეს მოდუნება შესაძლოა ის იგივე ეს მახსოვრობა რომ რაღაც თითქოს ბუნდოვნად გახსოვს იყოს განპირობებული იმით რომ ერთი მხრივ ვერ მიიღებს სწორად და მეორე მხრივ არ გაქვს მიღებული ის რაოდენობა წყლის რომელიც ესოდან აუცილებელია მე მგონი ზამთრის აუცილებელია თვეებში განსაკუთრებით ყველას გვიჭირს საკმარისი საჭირო რაოდენობის სითხის მიღება წყლის მიღება და მე მგონი ეს მნიშვნელოვანი მესიჯი და რჩევა იყო კიდევ ერთხელ და დროულად შემოვიტანეთ და აქვე დროულად შემოვიყვანთ ჩვენს სტუმარ სტუდიაში რომელიც უკვე შემოგვიერთდა კეთი კავკასიის მედიცინის ცენტრის ნევროლოგიის განყოფილების უფროსი გვიერთდება სტუდიაში ნევროლოგი ხატია გვანცელაძე რომელთან ერთადაც უფრო ვცლად განვავრცობთ კიდევ ჩვენს დღევანდელ თემას მოგესალმებით დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის მადლობა მოწვევისთვის ანუ დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა არის თავის ტვინი და რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით სწორი კვების რეჟიმი და რაციონი ბუნებრივია რომ ჩვენ ვაცნობიერებთ იმას რომ მხოლოდ სწორი კვება არ არის გამსაზღვრელი თავის ტვინის გამართული მუშაობისთვის მაგრამ აი პირობითად თქვენ როგორც სპეციალისტ როდესაც საუბრობთ თანამედროვე ცხოვრების ტემპზე თანამედროვე კვების რაციონზე მიუხედავად ჩვენი არაერთ გზის შეგონებისა მაინც ხომ ყველაფერი ასე დაალაგებულად და ისე სასურველად არ არის ვერ ხდება ხშირ შემთხვევაში მაინც აი რა პრობლემებს ვაწყდებით ან რა პათოლოგიებს უკავშირებთ ამას? მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან საინტერესო თემა არის, იმიტომ რომ მე როგორც ნევროლოგს ყოველთვის ხშირად მიწევს ხოლმე შეხება ცხოვრების სწორი წესის პროპაგანდასთან, ასე ვთქვათ რა, პაციენტებთან.
შესაბამისად, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი როლი უჭირავს სხვადასხვა დაავადებების მართვაში. ყველაზე ხშირი რაც შეიძლება გავიხსენოთ, ეს არის თავის ტკივილი და ქრონიკული ზურგის ტკივილი, ან წელის ტკივილი, იგივენაირად, რომელშიც ადამიანის პაციენტების წონას, ცხოვრების წესს, კვების რეჟიმს პრინციპული მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს რა. დიახ. სხვადასხვა დაავადებებით შეიძლება მოვიყვანოთ, იშვიათი თავის ტკივილები მაგალითად. ასევე შეიძლება განხილული იყოს როგორც მეხსიერების გარკვეული ტიპის პრობლემებთან ასოცირებული მდგომარეობები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ მეხსიერების განსაზღვრული პრობლემა შეიძლება იყოს არასწორი კვების რეჟიმით გამოწვეული, უსაფუძვლო არ არის. არა, უსაფუძვლო არ არის. რაც შეეხება ძილს, ძილს რაც შეეხება, იცით როგორ მომენტი, აქ ცოტა უფრო რთულად არის საქმე, რომ თვითონ ძილის ჰიგიენის დაცვა ძალიან ბევრ ფაქტორს გულისხმობს თავის თავში. მათ შორის კვების და დღის განმავლობაში ენერგეტიკული ხარჯის მიღების და გაცემის ადეკვატურ ურთიერთობებს, ანუ ურთიერთშედეგობრივ კავშირს. ამიტომ ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი როლი ძილის შენარჩუნებაში და სწორი ძილის ხანგრძლივობაში, ასე ვთქვათ, დიდი როლი შეიძლება ითქვას, რომ კვებასაც შეიძლება ეჭიროს. შეიძლება ეჭიროს. აი, უფრო ცოტა რომ ჩაგეძიოთ თავის ტკივილთან მიმართებაში და აი თავის ტკივილი შაკიკი. ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ აი შაკიკი მაქვს, მაგრამ ეს დიაგნოზი არ არის სპეციალისტის მიერ დასმული. ანუ არის ბევრნაირი, სხვადასხვანაირი თავის ტკივილი, არა? იცით როგორ ეს კი, ანუ შაკიკი როგორც წესი, ეს არის გენეტიკური დაავადება, რომელიც კლინიკურად მეწყოთ გამოვლინდება როგორც თავის ტკივილი. პაციენტები როცა ტკივილს უჩივიან, მაშინ ალაპარაკდებიან ხოლმე, რომ შეიძლება იყოს შაკიკთან საქმე, ხო? თუმცა შაკიკის რგოლების მართვაში პაციენტის პირველ რგოლს ძალიან დიდი და პრინციპული მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ამაში შედის ტრიგერების იდენტიფიკაცია და ამ ტრიგერების მერე თავიდან არიდება, რომ ტკივილი არ დაპროვოცირდეს. შეიძლება ითქვას, რომ შიმშილი და არასწორი ცხოვრების წესი, ჭარბი წონა, სიმსუქნე, ერთ-ერთი ტრიგერ ფაქტორად შეიძლება განხილული იყოს შაკიკის ტკივილის პროვოცირებაში და კოფეინი? იცით რა არის, ანუ კოფეინი პირიქით სასურველი ეფექტი აქვს ხოლმე შაკიკის ტკივილის კუპირებაზე. რამდენადაც გარკვეული ტიპის მედიკამენტებში თვითონ კოფეინის მოისაზრება. და ჩვენთვის ძალიან ნაცნობ ძველ წამალშიც კი შედის და ძალიან ეფექტურია ხოლმე და ზოგადად ამას შეიძლება დადებითი ეფექტი და ბენეფიტი გააჩნდეს შაკიკთან მიმართებაში და არა პირიქით, საერთოდ როგორც სიმსუქნეს ან არასწორი ცხოვრების რეჟიმს და კვების დარღვევას. ძალიან საინტერესოა. იცით, კიდევ დავუშვათ, რაც მე ვფიქრობ ძალიან აქტუალურია, სხვადასხვა კვებითი დამოკიდებულება. სხვადასხვა საკვების მიმართ. ამან ასევე რთულად არის საქმე, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ადვილად არსაც არის ნამდვილად. ან თან კვებით დამოკიდებულების გაჩენაზე ძალიან ბევრი მექანიზმია ჩართული. თავის ტვინის გარკვეული უბნების, კონკრეტული უბნების გარკვეული ტიპის აქტივაცია და კონკრეტული ნეიროტრანსმიტერების გამოთავისუფლება პრინციპულ როლს თამაშობს ამ ყველაფერში და ნუ მაყურებლისთვის გასაგებიანაზე რომ ვთქვათ, რომ შეიძლება გარკვეულწილად როგორც წამლების მიმართ ყალიბდება დამოკიდებულება, ეგრეთ წოდებული სწრაფი კვების იგივე junk food-ის ხშირმა მიღებამ ასოცირებული არის თითქმის ლამის გაიგივებული იგივე ტიპის შეგრძნებებთან და დამოკიდებულების გაჩენასთან, როგორც მედიკამენტოზური დამოკიდებულება ხოლმე. ამაში ძალიან დიდ როლს თამაშობს დოფამინერგული სისტემა და ითვლება, რომ დოფამინის გააქტიურება და გამოთავისუფლება სიამოვნების მიღების განცდასთან არის ასოცირებული. შესაბამისად, უკეთ რთული კასკადური პროცესების ჩართვის ფონზე შეიძლება ითქვას, რომ ტვინის იმ უბნებში, სადაც ჩვენ როცა ვიღებთ ამ არასასურველ პროდუქტს, რომელსაც შემდეგში მოყვება ტვინის იმ უბნების გააქტიურება, რომელიც გამოათავისუფლებს დოფამინს და ჩვენ ვიღებთ ამის სიამოვნებას. ერთგვარად გარედან მიღებული დოფამინის ხარჯზე ჩვენი დოფამინის რეცეპტორები დაუნრეგულაციას განიცდიან და შესაბამისად ჩნდება მერე ციკლი, რომ კიდევ და კიდევ მეტი მოთხოვნა გაჩნდეს ამ დოფამინის მიღებას და რასაც შეიძლება ითქვას, რომ ანუ junk food-ი, ეგრეთ წოდებული სწრაფი კვების პროდუქტები ყველაზე მეტად გააკეთებენ და ყველაზე მეტი ულუფით გამოათავისუფლებენ დოფამინს, ვიდრე ნებისმიერი სხვა მაგალითად სტეიკი ან ვაშლი ან ნებისმიერი თუნდაც სტაფილო. ერთი გამახსენდა, რომ აი ტკბილეულზე დამოკიდებულების შემთხვევაში გამართლებას ასე უპოვებენ ხოლმე, რომ აი მე მჭირდება ტვინს გლუკოზა ჭირდება და ტკბილეული უნდა მიეწოდოს და ჭამ ნამსხვრევს და ტკბილეულს. ეს რაღაც ხალხმა მოიგონა ალბათ თავისთვის კომფორტული მდგომარეობა. პრობლემა არის და ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული, როდესაც ადამიანს შეატყობს, რომ გარკვეული პროდუქტის მიმართ მოთხოვნა უჩნდება და აი ეს არ უნდა გვერიოს შიმშილში, იმიტომ რომ შიმშილი ისეთი ბიოლოგიური პროცესია, რომელიც უნდა დაკმაყოფილდეს და არა ეგრეთ წოდებული გამოვიყენებათ craving-ი, ანუ მსუნაგობა შეიძლება ითქვას, ის იმ წუთას ენერგეტიკულ ღირებულებას არ წარმოადგენს, გარდა იმისა, რომ ზუსტად იმ მოთხოვნას აკმაყოფილებს, რომელსაც მერე სიამოვნების განცდა მოყვება. შეიძლება ითქვას, რომ ქართულად შეიძლება დავარქვათ, თავის ტვინის წამახალისება
მტკიცებელი სისტემა, რომელიც აი ამ რაღაცა გარკვეული ეფექტის მიღების ფონზე თავის თავს ანუ შეაგულიანებს და წაახალისებს აი ამის მოთხოვნა უჩნდებათ მერე გარკვეულწილად რა. და ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ჯანსახემზე, მარიკა. როდესაც ვსაუბრობთ კბილეული წახემსებაზე, არა, მაინც ვცდილობთ ყოველთვის რომ ჩვენი თავი ვაკონტროლოთ იმ თვალსაზრისით, რომ ის სიტკბო, რომელიც ნამდვილად ჭირდება ადამიანის ორგანიზმს, მივიღოთ პირობითად ხილიდან და ბოსტნეულიდან, მაგრამ ბუნებრივია, ჩვენც ეს ძალიან კარგად გვესმის ექიმებს, რომ სტაფილოთი და ყვავილოვანი კომბოსტოთი მიღებული სიამოვნება ნამცვარს, რა თქმა უნდა, ვერ ჩაანაცვლებს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო რჩევები მივიღეთ ამასთან დაკავშირებით ახლა, რა? მეც დავამატებ, არ შეწუხდებით, ასევე შეიძლება ითქვას, რომ სხვადასხვა მოკლედ მეხსიერებასთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული ტიპის მინერალების ცვლა და მათი დეფიციტი ისედაც ასოცირდება მეხსიერების შესუსტებასთან. თუმცა, ნუ გაგიგეთ ალბათ ალცჰაიმერის დაავადება, ერთ-ერთი ხშირი გავრცელებული დაავადება, რომელთანაც ეს არ არის მტკიცებითი კვლევები, ამით მტკიცება არ შეიძლება, ეს არის უბრალოდ ესეთი ობსერვაციული მოკლე მეტრაჟიანი, ესე ვთქვათ, კვლევები ჩატარებული, როდესაც ასოცირდება, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი ისევე როგორც კვების რეჟიმი, ამის დარღვევა ასოცირდება შემდგომში მოგვიანებით ეტაპზე ალცჰაიმერის განვითარებასთან და მათ შორის ამის საპირწონედ ნამდვილად არის ის, რომ ხმელთაშუა ზღვის დიეტის რეკომენდაცია, რომელიც ყველაზე ესეთი ეფექტური შეიძლება ითქვას, რომ გამოდგა ან გამოდგება ალცჰაიმერის პრევენციისთვის კი მასში შესული დანამატები და რაციონი, ასე ვთქვათ, ნამდვილად უწყობს ხელს იმ თავისუფალი რადიკალების გამოთავისუფლების შეზღუდვას, რომელსაც მე ოქსიდაციური სტრესი შეიძლება ჰქონდეს ეფექტურად ნეირონებზე, ასე ვთქვათ, და მის დაზიანებას და შემდგომში ბეტა-ამილოიდის და ტაუ-პროტეინის დაგროვებას, რაც ინახება ხოლმე ალცჰაიმერის მქონე ადამიანების თავის ტვინში. თუმცა ეს არის ობსერვაცია და ამით უბრალოდ მტკიცება არაფერს არ შეიძლება, მაგრამ ასოცირებულად შეიძლება გათვალისწინებული იყოს პაციენტების შესახებ. ჭარბი წონაც არის ასევე ასოცირებული ზუსტად ალცჰაიმერთან. კი, ჭარბი წონა ესენი ერთნაირი რანგში შეიძლება განვიხილოთ, ისევე როგორც დუნა ცხოვრების წესი, ჭარბი წონა, იმიტომ კოგნიტიური ფუნქციები ზოგადად სუსტდება და შემდგომში ასოცირდება, რომ უფრო მეტი რისკი არის ამის განვითარების. თორე ტექნიკურად შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული კვლევები მიმდინარეობს, რომ გვიან ასაკში ქალის სხეულის წონის დეფიციტი კიდევ ისევ ასოცირდება, ოღონდ ეს ხდება გერიატრიულ ჭრილში. ამიტომ ეს სულ სხვა ტიპის რეკომენდაცია შეიძლება ჩაითვალოს, იმიტომ რომ ნაადრევ ასაკში ობეზიტი, ანუ სიმსუქნე, რასაც ქვია, ის შეიძლება ასოცირებული იყოს მოგვიანებით ეტაპზე ალცჰაიმერის ტიპის და ზოგადად მეხსიერების დარღვევების პრობლემებთან რა. ძალიან საინტერესო იყო და მართლაც მე მგონი ჩვენ ყოველ 4 შაბათს ვრწმუნდებით, რომ ჩვენი რუბრიკა ნამდვილად გამართლებულია, რომ ყოველ 4 შაბათს პირდაპირ ეთერში აწვდიდეს ჩვენს მაყურებელს ყოველთვის რაღაცა ახალ საინტერესო დეტალს, იმიტომ რომ მართლაც სიტყვა დიეტა და სწორი დიეტა ბჭყალებში, იმიტომ რომ იმ გაგებით ჩვენ არ გულისხმობთ რა გაგებით, ძირითადად ასოცირდება ეს სიტყვა, გაცილებით უფრო შორს მიმავალია მისი შედეგები, ვიდრე ეს ჩვენ წარმოგვიდგენია, ხო? კეთი ერთგვარი შეჯამება რომ გავუკეთოთ დღევანდელ ჩვენს თემას და შემდეგ დაგემშვიდობებით. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო რჩევები მივიღეთ და რეკომენდაციები, ისევე როგორც ბუნებრივია სწორ კვებას და სწორი კვების რეჟიმს და რაციონს ალტერნატივა არ აქვს და კიდევ უფრო მეტად მისასალმებელია სპეციალისტის რჩევა, რეკომენდაცია, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩვენ განვიხილავთ ამა თუ იმ პრობლემას ძალიან ვიწრო ჭრილში. ამიტომ აი ესეთი კომპლექსური მიდგომა, კომპლექსური დამოკიდებულება ამ საკითხისადმი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და რაც თავარია ვფიქრობ, რომ მაყურებლისთვის ძალიან გასაგებ ენაზე მიწოდებული ინფორმაცია. ამას აქვს გამსაზღვრელი მნიშვნელობა. გასაგებია ერთი წინადადებით თუნდაც რომ შევაჯამოთ დღევანდელი თემა, რომ ჩვენს ტვინსაც ჭირდება ხარისხიანი საწვავი და ეს ხარისხიანი საწვავი არის დაბალანსებული კვება. სწორი კვების რეჟიმი და რაციონი. წყალი მეგობრებო, დიდი მადლობა ჩვენს დავატენიანოთ ახლა ჩვენი ეთერი სარეკლამო ჭირით.